დიდი ხანია ვთანამშრომლობ GT Group-თან, რომელიც მეხმარება ამ ინოვაციების დანერგვაში, რითაც ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ვზოგავ დროს, ენერგიას და შესაბამისად თანხებსაც. ერთ ტრაქტორზე მიყენია FGD-ს თვითმართვადი საჭე, რომელიც ძალიან მეხმარება სასოფლო სამეურნეო საქმიანობაში. კონკრეტულად არის ხოლმე მომენტები, როცა ძალიან რთულია კვალის დანახვა და ამ შემთხვევაში ეს სისტემა მაძლევს საშუალებას, რომ ზუსტად გავიარო იქ, სადაც საჭიროა. ამით მე ვზოგავ როგორც საწვავს, ასევე დროს და ენერგიას. ეს სისტემა არის ძალიან ზუსტი, მაქსიმუმ 2 სანტიმეტრას შეიძლება გქონდეს გადახრა, ამიტომ საუკეთესო ვარიანტია იმისთვის, რომ ზუსტად გავატაროთ კვალი, ეს იქნება სათესი, საოში თუ სხვა აგრეგატი, რაც შესაბამისად ეფექტურობას ზრდის, არ მჭირდება უკვე დამატებით დროშების და იქ მუშახელის დაქირავება და ზუსტად ვიცი სად უნდა გავიარო. აი ეს არის მთავარი უპირატესობა ამ სისტემის. ამ სისტემით მუშაობის შემთხვევაში პრაქტიკულად გამორიცხულია ან გადაფარვა და ერთი და იგივე ადგილზე ორჯერ გავლა და ან გამოტოვება. იმიტომ რომ ზუსტად გიჩვენებს სადა ხარ გავლილი, სადა გაქვს და მიწა დამუშავებული ან დათესილი, ან ნებისმიერი სამუშაო, რომელსაც ასრულებ და საიდან უნდა გააგრძელო შემდგომში იგივე საქმიანობა. ამ სისტემით მუშაობას კიდევ ის უპირატესობა აქვს, რომ ნაკლები ყურადღება გაქვს თვითონ ტრაქტორის მართვაზე გადატანილი და მთლიან ყურადღებას უთმობ აგრეგატის მუშაობას. ზუსტი მიწათმოქმედება არის ის, რაზეც დიდი ხანია ვოცნებობდი და დღეს უკვე რეალობაა, დღეს უკვე ვიყენებ ამ სისტემებს, რომელიც ძალიან მეხმარება.